Განაცხადით თავდაპირველად მეშევავსე და თემა წავირჩიე ნებრივია ბავშვთა უფლებების დაცვის შესახებ და ჩემი მიზანი იყო რომ ბავშვებში ინფორმირებულობა ანუ ცნობიერება ამემაღლებინა და შესაბამისად მოლოდინები ნამდვილად გაამართლა ჩვენმა შეხვედრამ ძალიან კმაყოფილები დარჩნენ ბავშვები და რაც ყველაზე აღსანიშნავია ინტერაქცია იყო ძალიან მაღალი ბავშვთა ბავშვების მხრიდან ჩართულობა და ინტერესი შესაბამისად თემით თუკი მსგავსი შეხვედრები კიდევ დაიგეგმება ჩვენ სიამოვნებით ჩავთვლით ასეთ აქციებში. 166-ე საჯარო სკოლის 6 მოსწავლე რუსული ენის გასაუმჯობესებლად ყირიმში, საერთაშორისო საბავშვო ცენტრში არდეკში გაემგზავრა. ამის შესახებ გამოცემას პუტნიკი წერს, თუმცა მოგვიანებით საქართველოს განათლების სამინისტროში დააზუსტეს, რომ საუბარი 156-ე სკოლის მოსწავლეებზია. თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის ფარგლებში დღეს ხალა საჯარო სკოლაში ჩავატარეთ ტრენინგი. ბავშვთა საკითხების გაშუქება და მედიაში საინტერესო აუდიტორია იყო შეკრებილი, სხვადასხვა კლასის მოსწავლეები ესწრებოდნენ ამ ტრენინგს და ბევრი საინტერესო შეკითხვაც დაისვა. ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ შუქდება ქართულ მედიაში ბავშვთა საკითხები და ასევე ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ უნდა შუქდებოდეს რეალურად. სხვადასხვა მაგალითების გამოყენებით ვაჩვენეთ, როგორია ბავშვთა საკითხების გაშუქების პრაქტიკა საქართველოში და ასევე ჩვენ მთავარი მიზანი იყო ასე თქვა ჩვენებინა, რამდენად მნიშვნელოვანია მედიის მიერ ამა თუ იმ საკითხის გაშუქება, მათ შორის როდესაც საქმე ბავშვთა პრობლემატიკას ეხება და ვასწავლეთ თუ როგორ უნდა იმუშაონ ასე ვთქვათ ჟურნალისტებთან. იმედია შედეგიანი იქნება ეს ტრენინგი მათთვის და მიღებულ ცოდნას პრაქტიკაში გამოიყენებენ.